იქით დღეს ჩვენ გადავხედავთ თვითმართველობა ფაქტიურად არ არსებობდა კონტროლის დროს. Ეს იყო პროკურატურის ნაპირდაპირ ახალაიერი და დღეს ყველას თამამაჩიული ამბავი დასახელება მაგრამ სულ რამდენიმე ადამიანი იყავდა, ვისაც შეეძლო ამის გაკეთება, იმიტომ რომ ხელას ეწოლა იყო ქვეყანაში. ფაქტიურად იმართებოდა პროკურატურისგან თვითმართველობა და დღეს ჩვენ მივიღეთ თვითმართველობა, რომელიც ფაქტიურად არის თავისუფალი და თვითონ განაგებს, როგორ მოიქცეს, რა გააკეთოს ქალაქში და რა მდგომარეობა. მეორე, რაც შეეხება ზეწოლას. Სწორედ აი ეს არის ყველაზე დიდი, აი როგორ გითხრათ, ეხლა მოქალაქეებისგან საყვედურის ყველაზე მეტ საყვედურს ჩვენ ვღებულობთ ქართული ოცნება იმაზე, რომ ჩვენ ფაქტიურად ზეწოლას არ ვახდენთ სათანადო დონეზე, ნაცმოძრაობაზე და ჩვენ შევიდეთ პირველად საქართველოში, რომ პრეზიდენტი ამთავრებს საკონსტიტუციო ვადებში მის, ასე ვთქვათ, მოღვაწეობას. ეს არის მიღწევა საქართველოში. აქედან გამომდინარე, აი მე ზეწოლაზე ლაპარაკი პირიქით, ჩვენ დღეს წინასაარჩევნოდ რომ მივდივართ მოსახლეობასთან, ვეუბნებით, რომ ტალდება კოჰაბიტაცია, ეგრეთ წოდებული, ესე იგი ურთიერთ არსებობა, თანამშრომლობა და გადავდივართ სხვა რეჟიმზე, ამას ტაშით და ვიდეოაცია ხდება ჩვენი მოსახლეობა. ის თუ რა მდგომარეობა იყო ადრე, კონკრეტული ვის დანაშაულია თუ რა ხდება, ეს ალბათ სხვა საუბრის თემაა და სხვა. მე ამას არ შევაფასებდი როგორც თითის დაქნევა, უბრალოდ ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო ვითარება, თუნდაც ეს მდგომარეობა, რაშიც აღმოჩნდა დღეს თვითმართველობა მათთვის, მე მგონი ეს ნორმალური მდგომარეობა, იმიტომ რომ თვითმართველობა ცალკე ინსტიტუტია ქვეყანაში. მე უბრალოდ მინდა გითხრათ მასთან დაკავშირებით, თქვენაც ბრძანეთ აქ დანაშაულებზე და რაღაც მათი მხრიდან ზეწოლაზე, რაც ხდებოდა და ინვესტიციის არმოზიდვაზე. ჩვენ თუ გადავხედავთ კარგად და დასავლეთ საქართველოში და კერძოდ ქალაქ ფოთში არაფერი არ გაკეთებულა, მოდით პირდაპირ ვთქვათ. ნაცმოძრაობის დროს, მე მახსოვს 2004 წელი იყო თუ 5 წელი, მაშინ მიხეილ სააკაშვილი, ნინო ბურჯანაძე ესენი ჩამოსულები იყვნენ და ცათამბჯენებიც კი დაუკვირდნენ ფოთში. ამბავი რო გახსოვთ ალბათ, ჩვენ ვიყავით ტყუილების ქვეშ. ფაქტიურად ჩვენ ვიყავით ტყუილების ქვეშ. ანუ ის რომ მანგალითად არა გამომდინარე, ეს ტყუილები, ესენი ყველაფერი უარყოფითად მოქმედებდა. თუნდაც იმ საინვესტიციო გარემო, ვინ ჩამოვიდოდა ინვესტიციას, ვინ განახორციელებდა, როდესაც ზეწოლა იყო და ვინმე ბიზნესმენი არ არის დარჩენილი, ვისაც ფული არ შეაწერეს ან რაიმე ეს მიგაჩნია თქვენ თვითმართველობის დანაშაულად, მაგალითად ის რომ ინვესტიცია არ შემოვიდა ფოთში, ეს არის თვითმართველობის. არა, მხრივ ეხლა კომენტარს არ გავაკეთებ ამაზე, ხა თქვენ რასაც მე კონკრეტულად ის ადრესატი მე მგონი ხა მე არა ვარ ამის, იმიტომ რომ თვითმართველობას თვითონ ქვეყანაში ზოგადად არ არსებობა თვითმართველობა, აქედან გამომდინარე ფოთშიც არ იყო და ფოთი არის ის ქალაქი, რომელსაც ნაცმოძრაობის მოღვაწეობის დროს 400 ჰექტარი მიწა უსასყიდლოდ წაართვეს და გადაცეს ნავსადგურს. მოგეხსენებათ ალბათ ეს თემა და ეს მიწა შემდეგ არც არანაირი არასდროულობა არ მიუღია ქალაქს და ეს ქალაქი არის ნაცმოძრაობის დროს ყველა მხრიდან მაპატიეთ, მაგრამ აი როგორ გითხრა, არ მინდა ის სიტყვა მიხმო. მიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ქალბატონი ფესელია უაპელაციოდ გადანაშაულებს იმაში, რომ რაღაც სქემა არსებობდა დანაშაულებრივი და აი ამ დანაშაულებრივი სქემის თანამონაწილეები ვართ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის ნაწილი. ნაწილი იმ ნაწილზე აკეთებს აპელირებას და აქცენტებს, რომლებმაც თავიანთ პრინციპებს არ უღალატა. მაგრამ მთლიანად ნაციონალური მოძრაობა 13 ადამიანი ვიყავით ჩვენ საკრებულოში, ხო? და მერიაში 13 ადამიანი საკრებულოში ვიყავით. იმაზე არა, ნაწილზე აკეთებს აქცენტს ის 5 ადამიანი, რომელიც ჩვენ დღემდე ვინარჩუნებთ ჩვენს ნიშას, იმ ადამიანზე აქ უფრო მეტად გამაყვილებელი ყურადღება. რა თქმა უნდა, ეკა ბესელია არის არ საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. მას ავიწყდება რაღაცები და მას ხავს სეგმენტებად ადამიანები დაყოფილი და მას მიაჩნია, რომ ჩვენი უფლება კი უნდა დაიცვას, ჩვენ უნდა გაგვანადგუროს. საერთოდ არგუმენტებით უნდა ილაპარაკო. არანაირი არგუმენტი არ არსებობს. იმისა, უბრალოდ რაღაც ზოგად ფრაზას ამბობს. ის რასაც ეუბნებოდა საზოგადოებას არჩევნების პერიოდში.
რასაც პირადად აი დიალოგის ფორმატში ეუბნებოდა რომ აი ჩვენ ვართ ნაციონალური ქვეყნის დამხცევები, რომ ჩვენ მილიონები გავაკეთეთ, რომ ჩვენ ჯიბაში ჩავიდევით ეს თანხები, რომ ჩვენ შუქის ფულს არ ვიხდით, რომ ჩვენ გაზის ფულს არ ვიხდით, რომ ჩვენ არაფერს არ ვიხდით საერთოდ და ყველაფერი ისე მოგდის, იმიტომ რომ ეს დანაშაულ სქემაში ვართ თანამონაწილე, იგივე დღეს უკვე ფურცელზე აღწერილი გამოაგზავნა საკრებულოში. ეს არის ზეწოლა, ისედაც ჩვენ არა გვაქვს ის გარემო, წინა საარჩევნო პერიოდია გენაცვალი ახლა და არა თანაბარ პირობებში გვიწევს მუშაობა. არა ყველა მხრიდან ზეწოლა გვაქვს ჩვენ, აბსოლუტურად. ეს პარლამენტის მხრიდან არ არის ზეწოლა, ფაქტების წინაშე ვილაპარაკოთ და არა ზოგადი ფრაზებით. ეს უკვე ძალიან დიდი მასალაა ჩვენთვის. ამას ჩვენ ასე არ დავტოვებთ რა თქმა უნდა. ამაზე ძალიან დიდ რეაგირებას გავაკეთებ, იმიტომ რომ ცრუბრალდებისთვის ბესელი თუ რამე არსებობს დღევანდელ ხელისუფლებაში, თუ შეიძლება რაღაც სამართალს მიაღწიოს, არა და ესეთი ნიშით მოვიდნენ რომ სამართლებრივის აღდგენა ჭირდება და თვითონ რომ სამართალს არ გვევს ადამიანის უდანაშაულობის პრეზუმციას ვარ გვევს და პირდაპირ მადანაშაულებს მე რომ დანაშაული სქემის მონაწილე ვარ, სად არის მაშინ გეკითხებით აქ უფლებების დაცვა. ეს ბრალდებები, უსაფუძვლო ბრალდებები არის უბრალოდ სისულელე ბოდიში მიხდი, მაგრამ სისულელეა რა. და ერთ დავამატებდი, ვხედავ ამაში ერთი ადამიანის ხელწერას, ეს არის მოგელი ტყუბუჩავას ხელწერა, იმიტომ რომ სანამ ეს წერილი შემოვიდოდა საკრებულოში, ზუსტად იგივეზე საუბრობდა ის. დაუსაბუთებლად ერთ-ერთზე საუბრებშიც, სხვადასხვა საუბრებშიც და ხალბატონმა ეგებესილია საერთოდ არ იცის ეს თემა და უბრალოდ მან დაწერა და მისი ხელმოწერით, ეგებესილის ხელმოწერით გამოუშვა. რას იძიებენ, რას იკვლევენ ამ კომიტეტში, ხალბატონი ეგას კომიტეტში, მე არ ვიცი და მე მგონი თვითონაც არ იცის და აქედან გამომდინარე ჯობდა უფრო დასაბუთებულად საუბარი, ვიდრე ზოგადად და ენას ძვალიერად აქვს. თუ რამე უნდა ეგრე ასასამართლო და მიმართოს და გებატონო, გავცემ ცივილურად პასუხს თუ რამე უნდა. აპირების შეუსრულებლობა თუ არის კანონდარღვევა თუ როგორ არის? რა თქვენ თუ მიგაჩნიათ და რაიმე ვალდებულება თუ ქონდა დაღებული? ეს უფრო მორალური და უფრო ის სხვა საკითხია, ვიდრე კანონის მხრივ შესაფასებელი არ არის და დაპირებებზე სხვათაშორის ქალბატონმა ეგა ხმაც არ უნდა მოიღოს, იმდენი დაპირება გასცეს ქართული ოცნებიდან და ერთიც არ არის შესრულებული ამ თვეების განმავლობაში და ვერც შესრულებენ, მე ვატყობ და არც უნდათ ამის შესრულება და დაპირებებზე კიდევ ზეწოლა რა, ამით რა ვიცი ახლა ჩვენ ამით ვერ დაგვაშინებს ის, უბრალოდ ეს კიდევ ერთი კანონის დარღვევა მისი მხრიდან, იმიტომ რომ უდანაშაულობის პრეზუმცია ძირღვევა აქ და კიდევ სხვა მუხლები და თვითონაც გადახედოს რა კანონმდებლობას და გაიწყოს უფრო კარგად ეთქობა სხვადასხვა ძალაუფლების თუ რაღაცების გადანაწილებით არის დაკავებული ქალაქ ფოჩი და სხვაგანაც ალბათ და ეთქობა კანონებისთვის აცალია და გადახედოს ერთი და ნახოს წინასწარ როგორ შეიძლება ადამიანს დააბრალო რამე. საუბარი არის რომ ლობირებას უწევთ კონკრეტულ ფირმებს, ხართ დაინტერესებული კონკრეტული ტენდერებით. უფლებათა დამცველი უდანაშაულობის პრეზუმცია საუბარ ეს უნდა ცენდეს საერთოდ და სანამ აი მე კონკრეტულ ბრალდებას დავაყენებდეს ამა თუ იმ პიროვნებას და უნდა იცოდეს რომ ეს ბრალდება უნდა იყოს დასაბუთებული. რაც შეეხება სატენდერო კომისიის თავმჯდომარის შეცვლას, შეცვლა გამპირობებული იყო იმის გამო რომ ძირითადად დარჩენილი იყო სამშენებლო ინფრასტრუქტურული პროექტები. ანუ ჩემი მერის მოადგილის მოვალეობის შემსრულებლად დანიშნვის შემდეგ ეს პერიოდი ჩამბარდა მე და სხვათაშორის ბატონი ვასიკოს აზრიც იყო იმაში ჩაგებული, შეგიძლიათ დაეკითხოთ, რომ მანაც გამოთქვა სურვილი, ასე ვთქვათ, რომ ამ კომისიას სათავეში ჩავდგომოდი მე და პრინციპში მე და ბატონი ვასიკოთ ასე ვთქვათ ერთი გუნდის წევრები ვარ და პრობლემას ვერ ვხედავ. ბატონი ვასიკო იქნებოდა კომისიის თავმჯდომარე თუ მე. გარდა ამისა, კომისია არის კოლეგიალური ორგანო და გადაწყვეტილება ხდებოდა კომისია ხმათა უმრავლესობით. ასე რომ
ყველა ბრალდება არა მარტო ჩემს მიმართ არის. ვითომ ბრალდება ჭალებში რა თქმა უნდა. Არა მარტო ჩემს მიმართ არის წამოყენებული, არამედ გამოდის რომ კომისიის ყველა წევრი ანუ კომისიის უმრავლესობა ასე ვთქვათ ჩართულია ამ ვითომ რაღაც სქემაში. Ყველა უფლება აქვს კონდეს მისი აზრი, მაგრამ კიდევ ერთხელ გამეორდები და ვიტყვი, რომ როდესაც ეკონომიკის მიმართ მათი ბრალდებას აყენებ, უნდა დაასაბუთო და მსგავს განცხადებას ალბათ ჩვენ მეც უკვე აღარ გავატარებთ ასე თქვა და კიდევ მსგავს ბრალდებების შემთხვევაში კომისია ალბათ მიმართავს სასამართლოს, რომ მიდის ინვესტორი ბრალდებების წაყენება და ასე თქვა დეზინფორმაციის გავრცელება ხალხში. Მე ვარ ფინანსების საკითხებში მერის მოადგილის მოადგილის შემსრულებელი, ხოლო უშუალოდ ეს ტენდერები, რომელიც მიმდინარეობს ახლა, ეს იყო ინფრასტრუქტურული ღონისძიებები. ამიტომ უბრიანი იქნებოდა, რომ ინფრასტრუქტურას ის ყურებს, ეს მოადგილებობილიყო. ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ლაშა პოპეიშვილი საკუთარ ახლობლების ფირმებს ლობირებს ან ლობირებს ფირმებს ეგრეთ წოდებული ადკატების სანაცვლოდ. პრაქტიკულად ყველა წარმოუდგენია თითქოს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სატენდერო კომისიაზე ვინდა იმართოს. თუ იმ ადკატებზე იქნება საუბარი, რომელზედაც ასე ხშირად ლაპარაკობენ, ნებისმიერი ვინც მოიგებს სულ ერთია ეს, მასთან შეიძლება ხელშეკრულების დადება, სიტყვიერი გასაგებია და ეს ადგარი მაშინაც შესაძლებელია. თუ ეს ადამიანმა მოისურვა. ასე რომ აქ სატენდერო კომისია როგორ გადაწყვეტილებას გამოიტანს სასაგროელია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ობიექტური იყოს და მიუკერძოებელი. მაგრამ ის მეორე ნაწილი, რომელსაც თქვენ აღნიშნავთ, რომ ადკატი და ასე შემდეგ კორუფციული გარიგება. კორუფციული გარიგება შესაძლებელია როგორც ტენდერის პერიოდში, ასევე ტენდერის შემდეგ ნებისმიერ გამარჯვებულთან. იმიტომ რომ ტენდერში ღებულობს მონაწილეობა, შეიძლება დაუშვათ კომისიამ ერთის თვის მოამზადოს პირობები, მაგრამ ანალოგიური პირობები ხო სხვასაც ექნება. ხოლმე გარჭული დავო, რომ მაინც და მაინც ისეთი პირობა შექმნა, რომელიც საერთოდ არავის არ გარდაერთის. ასეთი მაგალითი თითქმის იშვიათობა იქნება და შეიძლება საერთოდ არ არსებობს.